გამომენა ჩემ ბიძაშვილი, აი ამ აქ. აი ესეთია. არ ვყიდით, აი ძალიან მაგარია. შიგნით ჩავხედე მათი რა მაგარი სტიკერები აქვს, მაგარი. ხო, ჯერ არა, ჯერ გარეთ დავთვალიერებინოთ. ესეთ ხაჩები აქვს. ხო, ეს უკანაში ტოკი. აი ცივი. აი ეს რაღაცა. ეს აწვი მაგარა. ბოლი. ოი, შეხედეთ, თავი ჩახარე. შეხედეთ მეგობრებო. ეს მოდი, მოდი, დავათვალიერებინოთ. ეს პაკეჟები ესეთია. აი ეგ საქართველო ვახატია. ეხლა შეგიძლიათ განახებთ. შეგნით აი ესეთი ზული, ესეთია პედლები, რავი, კაია. აი ასეთი. ეხლა უკვე დაგათვალიერებინოთ. ხო, გამო. აი ოწუთი, აი ეს ისაა. ეხლა უკანა, გარ. აი უკანა. და მე ეს ვაჩვენე. აი ესეთი საბაგულს ესე აქვს. წამოეხა ეს. თავი ჩახარე, თავი. აი ესეთია ეს მანქანა. ანუ რა ლამაზია. ზევით ეხდება, ძალიან მაგარია, ოპელია. აი აქ ზევით ეხდება. ნომერი აი ეს აქვს. თქვენ დაადეთ ნომერი მოხსენით და თქვენ დაადეთ. ეხლა შეგიძლიათ განახებთ ესენია პირდაპირ. ანუ ესენი არის, რული ესეთია მოკლედ და ანუ უკან ესეთია რა. მათე მოდი აქ დიდო. ხო, ეხლა შემდეგი. ცოტა მიიტანა ეს რა ჩაერთოს და მოიტანა ესე რა ჩაერთოს. წამოდო. თავდება. აი ესეთი მერსედესია, ეს მერსედესი გადაჩა და მე წავედით. მერსედესის დებილობა. ა ჩავშდეთ. ხო, ისე ჩავშდეთ. რა? სუბაროში, აი ეჯობი. აქ ყვავილებია და შემჩნიოთ. ესე გვეძ, არა უშო. შენით ქსელები აქ, იმიტომ რომ დაძველი და ეს მანქანა ცოტა გავიჭერთ, იმიტომ რომ ეკლებია. ეხლა შენით განახოთ. ბიჭო, დაგეტელია? კაი, იქ დამოვართ. ოდო დაგიბზონებით. შენით ესეთია. ადიქიო, ყველა მიდია. ასე? წინ ესეთია. და კარგა, მოდი მათი დავშიდაბოთ. კარგად, მეგობრებო, შემდეგში გაჩვენებთ კიდე სპორტულ მანქანებს. ხო, ეხლა გაჩვენებთ აი მანქანას. კიდე აი მოჩო, ხვალ უნდა გავუთ, ხვალ უნდა ვაჩვენოთ. ხო, ყიდით რა. აი ყიდით რა. ხო, ყიდი. ო, ყიდით რა.